წონის მქონე პერსონები. თქვენი ეს განცხადება ეფუძნება რას? გაქვთ ეჭვი, რომ სწორედ ასეთ ფიგურებზე აკეთებს აქცენტს პრემიერი, თუ ეს რაღაც წინდაწინ გაკეთებული განცხადება იყო უბრალოდ თქვენი ხედვა? მოგესალმებით დიანა, მივესალმები მაყურებელს. ზოგადად ჩვენ გარკვეულ ტენდენცია შეგვიძლია ვთქვათ, რომ სახეზე იყო, როდესაც ძალიან მნიშვნელოვან პოზიციებზე აქცენტი კეთდებოდა არა პოლიტიკოსებზე, მაშინაც პოლიტიკოსების საკეთებელია საქმე, არამედ უფრო მენეჯერული პროფილის მქონე ადამიანებზე. ამიტომ ახლა განსაკუთრებით, როდესაც არის ცვლილებები, თუ ეს ცვლილებები უნდა იყოს რეალური, არ არის საკმარისი მხოლოდ ის, რომ შემცირდება სამინისტროების ოდენობა და გარკვეული თანხები დაიზოგება, როგორც გვეუბნებიან, ხო? მთავარი ამბავი მაინც არის, ფოდიშს ვიხდი, მთავარი ამბავი მაინც არის ის, რომ მთავრობამ, ანუ ხელისუფლებამ ეფექტურად უპასუხოს საზოგადოებაში დაგროვილ საჭიროებებს და ძალიან ბევრ საჭირბოროტო საკითხს. სწორედ აქედან გამომდინარე, აუცილებელია, რომ მითუმეტეს გამსხვილებული პორტფელების სამინისტროებს ხელმძღვანელობდნენ არა ადამიანები, რომლებიც ტექნიკური მიმართებით იქნებიან ამ საქმიანობასთან, არამედ დარგის სპეციალისტები კი არა, პოლიტიკური ფიგურები უნდა იყვნენ. რა თქმა უნდა, ეს არანაირად ზოგადად არაკლინებს მენეჯერებს, როგორც ასეთი და კარგი მენეჯერი შეუფასებელია და ძალიან მნიშვნელოვანია თავის ადგილას, მაგრამ მინისტრთა კაბინეტის წევრები და კონკრეტული სფეროების მმართველები მნიშვნელოვანია და აუცილებელიც კი არა, რომ იყვნენ სწორედ პოლიტიკური წონის პოლიტიკური ხედვის. გაბატონა ანა, თავად პრემიერის ფიგურა როგორია თქვენთვის? წეღავ საუბრობდით, ქართული ოცნების წევრი იყო სტუმარი, მისი პოლიტიკური ბეკგრაუნდის, გამოცდილების და წონის შესახებ ჩვენ არაფერი გვსმენია. პრინციპში ის რკინიგზის დეპარტამენტში მუშაობდა, მოვიდა მთავრობაში ფინანსთა მინისტრად, ახლა გახდა ქვეყნის პრემიერი. შეიძლება თუ არა ისიც მოვიაზროთ, როგორც მენეჯერი პრემიერი? დიანა, ჯერ კიდევ მანამ, სანამ ბახტაძის კანდიდატურა ოფიციალურად დასახელდებოდა და იქნებოდა წარმოდგენილი პრეზიდენტისთვის და ქვეყნისთვის შეთავაზებული, პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, სადაც მან ძალიან მკაფიოდ ისაუბრა იმ პრობლემატიკაზე, რომლის წინაშეც ეს ქვეყანა დგას უკვე წლებია. მან გამოიყენა ტერმინი მასკარადი იმ რეალობის ასასახად, როდესაც ადამიანები მიდიან და მოდიან, ძალიან მაღალ თანამდებობებზე ინიშნებიან, ისე რომ საზოგადოებისთვის არც მათი მოსვლა. ხო, მასკარადი ხელს არ უშლის პოლიტიკოსს, რომ მოვიდეს მასკარადის შედეგად თუნდაც. არა, მაგრამ ეს ტერმინი, ეს განმარტება არ გამორიცხავდა პოლიტიკოს ქვეყნის პრემიერად. სწორედ ამაშია საქმე, როდესაც სახელმწიფოს მეთაურმა თქვა, რომ ამ ძალიან მაღალ პოზიციაზე არსებული რეალობის გათვალისწინებით უნდა ყოფილიყო წამოყენებული ის ადამიანი, ვინც იღებს რეალურად და იღებდა რეალურად ფორმალურადაც გადაწყვეტილების მიღების პასუხისმგებლობას. მითუმეტეს, როდესაც წინა პრემიერი გადადგა, მისი განცხადება ყველას გვახსოვს, მან თქვა, რომ ბიზინა ივანიშვილს უნდა მისცემოდა შესაძლებლობა დაეკომპლექტებინა ახალი გუნდი. და საპარლამენტო დემოკრატიის პირობებში მარტივი ჭეშმარიტებაა, რომ სამთავრობო გუნდს აკომპლექტებს და შემდეგ ამ გუნდის ხელმძღვანელი ხდება გუნდის ლიდერი, და არა ისე, რომ ვიღაც სხვა აკომპლექტებდეს და სხვა ხდებოდეს შემდეგ გუნდის ლიდერი. ამიტომ ეს იქნება ბახტაძე თუ სხვა ვინმე, ამაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის რეალური სიმძიმის ცენტრი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების, სად არის. ამიტომ ღიად, ძალიან ღიად თქვა პრეზიდენტმა, რომ სწორედ ივანიშვილს უნდა აეღო პასუხისმგებლობა პრემიერის რანგში, ემართა ეს ქვეყანა. Ну, სხვა გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ახლა არის ის რეალობა, რაც არის, და ამ რეალობაში მნიშვნელოვანია, რომ ძიმე ვითარება, რომელიც ნათლად გამოჩნდა რამდენიმე კვირის წინ, როდესაც ძალიან ფართოდ გაიშალა საზოგადოებრივი პროტესტი და ერთიმეორის მიყოლებით ეს პროტესტის ტალღები ვიხილეთ ქუჩაში გამოსული ათასობით ადამიანის სახით, აი ამ რეალობის თვის მოხდეს თვალის გასწორება, რაც ხშირად არის პრობლემა, და შესაბამისი ადეკვატური პასუხები მოიძებნოს იმ პრობლემებისთვის, რომელმაც ხალხი ქუჩაში გამოიყვანა. სხვათა შორის აქ აუცილებლად მინდა აღვნიშნო ის, რომ ახლა გარკვეული ტენდენცია შეინიშნება, რომ ამ პრობლემასაც და საზოგადოებრივ
საზოგადოების პროტესტის ძირსაც რაღაცა სხვა სახელი დაერქვა. აი ნახეთ როგორი მდგომარეობა იყო ჩვენ, ხა თუ გავაანალიზებთ ძირითად პროტესტის მიზეს, რის გამოც ჩვენი მოქალაქეები ქუჩაში გამოვიდნენ, იქნებოდა ეს ხორავას ქუჩის საქმე თუ მანამდე ბასიანის პროტესტი, დიახ. ძირითადად რაც ისმოდა გზავნილი იყო მართსაჯულების სისტემა და მართსაჯულების სისტემის ირგვლივ და მართსაჯულების სისტემის შემადგენელი სხვადასხვა ინსტიტუციების ცუდი თუ არაეფექტური მუშაობა, ხო? და პასუხად ჩვენ მივიღეთ სამთავრობო ცვლილებების ახსნად, რომ ეკონომიკური პოლიტიკა არის ქვეყანაში მცდარი და აი ამის გამო პრემიერ-მინისტრი გადადგა. მაშინ როცა საზოგადოება ითხოვდა მაგალითად იუსტიციის მინისტრის გადადგომას, იმიტომ რომ ჩაფლავდა არ ვიცით ის შესაძლოსულაც არ მოხდეს თავრობის ახალ შემადგენლობაში, მაგრამ არა ამ იმ განმარტებით, რომ რაღაც მან გააფუჭა და ამის გამო. აი ამაშია ძალიან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დიანა, რომ ხელისუფლება ხალხთან ოპონირების რეჟიმში კი არ იყოს, არამედ ხალხისგან რო წამოვიდა ეს ძალიან მკაფიო სიგნალი და ძლავრი პროტესტი, რამაც ძალიან ბევრი ადამიანი, შეხოთაშორის სხვადასხვა პლატფორმაზე მყოფი ბევრი ადამიანი გაერთიანა და მათ უკიდურეს ზომას მიმართეს, ხო, ქუჩაში გამოვიდნენ და საკმაოდ თუ ამინჩი და ბუნებრივ პირობებშიც ათასობით ადამიანი იდგა დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე, ხო? აი თქვათ, რომ ეს იყო პრობლემა, ეს იყო ძალიან სერიოზული გამოწვევა და ამას პასუხობს ხელისუფლება. ეხლა მე არ მინდა ესე იყოს გაგებული თითქოს ამ ქვეყანას არ აქვს სირთულეები სოციალური და ეკონომიკური მიმართულებით. მე ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ, ყოველდღე ამ ქვეყანაში მიწევს ცხოვრება და ძალიან კარგად ვიცი რა რთული ვითარება არის. ისეფი კიდევ დადებს დასკვნას და შემდეგ შევამოწმოთ, იქნება თუ არა ისეთი რეაქცია. ისტორიას თუ გავიხსენებთ, არასოდეს ადამიანების პროტესტი, არასოდეს არ ყოფილა სოციალურ ეკონომიკურ პრობლემებზე. მუდმივად იყო წინა ხელისუფლების დროსაც უმთავრესი ასპექტი იყო მართლა. კარგი, ანა როცა თქვენ ამბობთ, რომ პოლიტიკოსები უნდა იყვნენ უწყებების სათავეში, ეს თქვენი პოზიციაა თუ ეს არის ადმინისტრაციის და შესაბამისად პრეზიდენტის პოზიციაც? არა, ბუნებრივია, ეს არის ადმინისტრაციის და პრეზიდენტის პოზიცია. მე თუ გავაკეთებ ჩემი საჯარო პერსონიდან გამომდინარე განცხადებებს და ის იქნება ჩემი პირადი მხოლოდ, ამ შემთხვევაში მე რა თქმა უნდა აქვს ვალდებულება და სწორიც იქნება, რომ საზოგადოება შეცდომაში არ შევიყვანო, გავაკეთო ამის შესახებ ცალკე განაცხადი, რომ ეს არის პერსონალურად ჩემი ანა ნაცვლიშვილის განცხადება. ამ შემთხვევაში თუ ასეთი განაცხადი არ ერთვის ჩემს მიერ გაკეთებულ განცხადებს, ანუ თქვენი პრეზიდენტის ადმინისტრაციის რჩევა არის ახალი პრემიერის რომ ან აქცენტი პოლიტიკურ ფიგურებზე, პარტიის შიგნით შესაძლოა პოლიტიკური წონის ფიგურებზე გააკეთოს და არა კონკრეტული დარგის სპეციალისტებზე. ხო, ამ კიდევ ერთხელ დიანა, ეს არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვაკნინებთ რაიმე თვალსაზრისით კონკრეტული დარგის კარგად ცოდნის საჭიროებას, მაგრამ ამისთვის არსებობს ძალიან ბევრი ქვედარგოლი, რომ დეტალებში გარკვეული და მცოდნე და კომპეტენტური კონკრეტული მიმართულებებით ადამიანები იყვნენ მინისტრის გარშემო. მაგრამ თავად მინისტრი, ანუ კიდე უფრო მეტად გამსხვილებული სამინისტროების წარმომადგენლები ბუნებრივია უნდა იყვნენ ძალიან ფართო ხედვის პოლიტიკური მიდგომების მქონე ადამიანები, პოლიტიკოსები, მათ შორის პოლიტიკური წონის მქონე ადამიანები და ასევე რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, საზოგადოების აზრი უნდა იყოს გათვალისწინებული ამ პერსონების შერჩევის დროს, იმიტომ რომ თუ დაინიშნებიან ადამიანები თანამდებობებზე, რომლებიც თან მიმართებაში, საზოგადოებაში მკვეთრად უარყოფითი განწყობა არსებობს და ამის შესახებ ღიად არის საუბარი, ეს იქნება ოპონირება საზოგადოებასთან და ვფიქრობ, რომ ეს ეტაპი არ არგებს ამ ეტაპთან დაბრუნება, როდესაც ხელისუფლება ოპოზიციაში შედის საზოგადოებასთან და უპირისპირდება მის მკაფიოდ გამოხატულ მოთხოვნებს, ეს არ არგებს არც ამ ხელისუფლებას, არც ამ ქვეყანას. ამიტომ საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინება, პროფესიული ჯგუფების მოსაზრების გათვალისწინება ამა თუ იმ პოზიციაზე მინისტრის, როდესაც მოხდება კონკრეტული ადამიანების შერჩევა, ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია და ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ ის სამი კვირა გარკვეული ტაიმაუტი შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ახალმა პრემიერმა აიღო გუნდის შესარჩევად, ხო, ესე
ესე იყო მისი მხრიდან გაცხადებული. მნიშვნელოვანია, რომ რაღაც დახურულ კარს მიღმა კი არ მიმდინარეობდეს კონსულტაციები, ვინ იქნებიან ახალი მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები, არამედ ისევ გამოყენებული იყოს ეს დრო ოპტიმალურად საზოგადოებასთან სასაუბროდ, საზოგადოებასთან დიალოგისთვის. კიდევ ერთხელ მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ერთ-ერთი მთავარი პრეტენზია, რომელიც წინა პრემიერის მისამართით საჯაროდ გაჟღერდა ბოლო დღეებში, მისივე გუნდის წევრების მხრიდან იყო ის, რომ ის საზოგადოებას დაშორდა და არ ქონდა საზოგადოებასთან ეფექტური კომუნიკაცია. დიდი მადლობა. გასაგებია პოზიცია. რომ აქცენტი უნდა იყოს პოლიტიკოსებზე, პოლიტიკური წარსულის წონისა და ავტორიტეტის მქონე პერსონებზე. დიდი მადლობა თქვენ უსმენით ანა ნაცრუშვილს. დღის ამბები 4-ზე დასრულებულია. საღამოს თქვენ გელოდებათ ინგა გრიგოლიას რეაქცია. ჩვენ კი ერთმანეთს ხვალ ისევ დღის ამბებში შევხვდებით დროებით. ზაფხულის ეთერის სპონსორია Bravo ახალი